გამარჯობა მეგობრებო, მე მაქსი ვარ, საჭმისთვის აღიარებული კრიტიკოსი. ეს კოქსია და დღეს განვიხილავთ მაკბეჩინეს სენდვიჩებს, ბურგერებს და ასე შემდეგებს. ასევე განვიხილავთ ცეცხლი აინთოს მწვადს ამ ვიდეოშივე, იმიტომ რომ მარტო მწვადი აქვს ცეცხლი აინთოს და მაგისთვის ცალკე ვიდეო რაღაც მეტია. ასევე გეტყვით იმ ცნობებს, რომლებიც ჩემ ვიდეოებში იქნება, რატომ ვიდეოარ საცხოვრებლად სხვა ქვეყანაში, ცოტა ხნით, მაგრამ მაინც და საერთოდ რა ცნობები და რაღაცები ხდება ჩემ ცხოვრებაში. მოკლედ, სხვა ვიდეოები საქართველოსთან აღარ იქნება, ჩილეში გადავდივარ საცხოვრებლად და თანდათან ყველაფერს მოგიყვებით რატომ და როგორ. მაკბეჩინეს რა შეეხება, ნუ წეგან ვიდეოს ჩართვა და მოუწყდა და ესენი უკვე ამოვალაგე რა და მოდი ხა აქედან გავაგზავნოთ. მაკბეჩინიდან გამოვიძახე ორი ბურგერი, ორი კრუასანის სენდვიჩი, ერთი აჯიკაიას სენდვიჩი, რომელიც ჩაბატაში არის თუ რაღაც. და კარტოფილი ფრი, რომელიც 7.50 ღირს და აი ამდენია. 7.50 ღირს აი ამდენი კარტოფილი. ზოგადად აჯიკაიასთან კარგი მელოდინები მაქვს. აი ნახე, ხო ცოტაა რა. მაგრამ ეს კარტოფილი ნორმა. 7.50 ვიხდი 30 წელში და წესიერი წარიყოს. აჯიკაიასთან კაი მოლოდინები მაქვს, იმიტომ რომ ბერმა შეფასა კარგად. მაგრამ ამასთან ერთად ეს კარგად შეფასებული და გაპიარებული ინფლუენსერებისგან გაპიარებული რაღაცები ძირითადად არ ვარ გახოლმე, იმიტომ რომ მოგესალმებით ინფლუენსერები ეს ასეც უნდა იყოს, მაგრამ ნუ ამარხს ეგეთი რაღაცები არ ხდება როგორც ისეთ და ჩემგან მოისმენთ აბსოლუტურად ობიექტურს მიუყენზებელ და მოუსყიდავ შეფასებას. დავიწყოთ. მაკბეჩინეს და აჯიკაიას მაგარი ჰაიპია და ძალიან საინტერესოა. ეს არის კრუასანი, ეს კრემბლის და ავოკადოს მუსით, ანუ უფრო საუზმის ტიპია და ამით დავიწყოთ. დღეს დღეს შეერი ვარ, ეს ჩემთვის საუზმეც არის, ვახშამეც ყველაფერი, დღეს ამაზე მეც აღარ შევჭამ. აი ნახე როგორია. კარგად გამოიყურება, ცოტა დატყეპნილი რო არ იყოს, უფრო კაი იქნებოდა, მაგრამ მაინც კარგად გამოიყურება. ლორის კრემბლი, პომიდორი, სალად ფურცელი, ნახოთ. ნორმ, შოქში არა ვარ. მოიცა, მიუხედავად იმისა, რომ ჯამშია და ეხლა ძა უნდა მომწონდეს ნებისმიერი რაღაცა, შოქში ნაღდად არა ვარ. ეს არის უბრალოდ ერთ-ერთი ნორმალური სენდვიჩი. კრემბლი არის ცოტათი ძალიან უმია ჩემი აზრით, აი ნახე. არ ვიჩელება ეს გემოვნების საკითხია, მაგრამ ესეთი უმი კვერცხი არ უნდა იყოს, აი ნახე, იმენა უმია. ავოკადოს მუსიც ალბათ რაღაც არის, მე დიდად ვერ გძიმ ავოკადოს გემოს. ეს სენდვიჩი ღირს 22 და 50 და ზომაც დაინახე შენ თვითონ. გემოზე გეუბნები, რომ ეს არის უბრალოდ ერთ-ერთი სენდვიჩი, არც ძალიან კარგი და არც ძალიან ცუდი. ფასი არის კიდე ეს 22 და 50 და რამდენად ზურიანიაფია შენ თვითონ შეაფასე, მე მგონი ჩემი თქმა არ ჭირდება, რომ საკმაოდ ზურია. კვერცხი, რაღაც ლორი, რომელიც არც ისე ხარისხიანი ლორია მე მგონი. ავოკადო კრუასანი, ჩემი აზრით მთლად ამდენი არ უნდა ღირდეს. აქ გასაგიჟებელი არაფერია, როგორც ხალხი ამ სენდვიჩების გასინჯვის დროს შოქში ვარდება ხოლმე, ერთ-ერთ შოქში არ ვარ, მაგრამ ნუ ცუც ვერ ვიტყვი, პროსტა ჩემთვის ცოტა ძვირია, ნორმალური სენდვიჩია, ისეთ ჰაიპს არ ემსახურებს, რაც აქვს, მაგრამ იქნება სხვები იყოს გასაგიჟებლები, ჯერ დავიცადოთ. ამას მივცემდი აი საშუალოს რა, 5 ქულას მივცემდი და რეკომენდაციას სხვა სენდვიჩი გირჩევნია ამ ფასად. მოდი რადგან კრუასანით დავიწყეთ, შემდეგიც იყოს კრუასანი, კრუასან სენდვიჩი, რომელიც არის ქათამი კრუასანში ბარბეკიუ სოუსით. თეთრ კრუასან სენდვიჩები მე მაგრამ მევასება, რა საერთოდ ჩემი აზრით კრუასანში რაღაც შეადება საკმაოდ ჭკვიანური იდეაა. უფრო გემრიელია კრუასანი და საჭმოც უხდება რა. ეს სხვა პურებთან შედარებით კრუასანი უფრო მიყვარს. ოჰო, აი იცი რა, იმ წინა სენდვიჩსაც და ამაზეც ვერ ვიტყვით რომ რაღაც ნაჟმოტია, რაღაც ინგრედიენტი აკლია. ანუ საკმაოდ სავსე სენდვიჩებია, ეს უნდა აღინიშნოს რა. ესეც საკმაოდ კარგი რაოდენობით. ო, არა, აი შეხედე. არც ისე ბევრი ხორცი არ არის შეგნით, მაგრამ ნუ ვერ ვიტყვით რომ ცოტაა. და ცივია, იმენა ძალიან ცივია. ეს ალბათ ცივი სენდვიჩი უნდა იყოს. თან მეშინია ეხა რომ ინფლუენსერმა არ დამცხოს ჩემი. ეს სენდვიჩი ჩემი აზრით ცივი უნდა იყოს და ეგ შეცდომა არ არის, შემთხვევით არ მოიტანეს ცივი, იმიტომ რომ კარგან კიტრია, მაგითო ფიქრობ მაგას, მაგრამ ცივი ქათმის ხორცი, რა ვიცი აბა. ან კიდე არ უნდა იყოს ცივი, თბილი უნდა იყოს და ცივი მომიტანეს. მაგრამ სრულიად ცივია. ბიჭო, მიწისთხილი აქვს, პომიდორი, ქათამი ბარბეკიუ სოუსში, შავი კიტრი, ისე კიტრი, რაღაც სოუსი და სალათის ფურცელი. უფს. აი, ერთიც და გამოვიტანოთ და სხვა. აი ესე გატანილი პერით გემებს აღვიქვა უკეთ. და თუ ჩემს სხვა ვიდეოებში ამჩნევთ ხოლმე, აი ბოლო კვეჩაზე ან როდისღაც რა, აი როცა საბოლოო დასკვნა მინდა დავდო ხოლმე, ყოველთვის თელპირს ვიტენი და მე რა ლაპარაკობ დასკვნითად რა, იმიტომ რომ რავი ესე ვარ, არ ვიცი თუ რომელი მე ხარ ჩემნაირად,
დაწერეთ კომენტარებში. ამ გატანებული პირით ყველაფერს აკარგოთ ზნობა. ვცდილობ ხოლმე რომ ყველა ინგრედიენტი რომელიც საჭმელშია, ყველა ერთნაირად მოხვდეს პირში, კარგად შევიგრძნო რა ხდება რა და ამ კონკრეტულ სენდვიჩს რაც შეეხება. ჩემი აზრით ეს ცუდი სენდვიჩი ნამდვილად არ არის და ღირს 26 ლარი და ეს აფუჭებს ყველაფერს. ჩემი აზრით 26 ლარი ძვირია ცოტა ამისთვის რა. ქათამი ცივია, საერთოდ ცივი სენდვიჩია, ცივი ქათამი ბარბეკიუ სოუსში საერთოდ რამდენად გამართლებული რაღაცა არ ვიცი რა. არ არის კომფორტული საჭმელი რა. ქათმის ხორცო ხედავ სოუსში, თბილსელოდები ხო? რა მეგრე ვარ და უცნაური იყო ძალიან ცივი რომ მოხდა პირში. ქათმის რაღაცები ზოგადად დიაფიგრის ხოლმე რა. ქათმის ბურგერიც უფრო იაფიგრის ვიდრე საქონლის ბურგერი. რა შეჩემა. ვერ გაჭმევ რა, სოუსი აქვს რაღაც. 26 ლარი ხა ქათმის ბურგერი არ ეღირებოდა მე მგონი რა. მეძვირება, იმიტომ რომ ინგრედიენტების მიხედვით ეს ძალიან ძვირი არ უნდა ჯდებოდეს. გემოებს შეეხება უცნაურია, ცუდი ნამდვილად არ არის, ანუ ცუდი სენდვიჩი არ არის, ნორმალური სენდვიჩია, მაგრამ ფასის და იმის გათვალისწინებით რაც არის, ამას მივცემდი წინაზე მაღალს, 26 ქულას მივცემდი. What? ამას მივცემდი 6 ქულას. რა შეეხება რეკომენდაციას, ამ სენდვიჩს იგივეს გეტყვი, რომ 26 ლარად ჯობია სხვა რაღაც შეჭამო, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ამაზე გემრიელ რაღაცას 26 ლარად აუცილებლად იყიდი სენდვიჩებში და კუასანის სენდვიჩებშიც. მოდი ხა ერთ ბურგერს გავსინჯავ და მე ესე ხატონად გადავალო მწვადზე რა. შემდეგი იყოს ბურგერი, რომელიც ალბათ არის დაძენძილი ხორცის, ღორის ხორცის ბურგერი და არის აი სუპერ საინტერესო. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ნაღდად არის საინტერესო. დაძენძილი ხორცის ბურგერები საქართველოში არც ისე ბევრი გვაქვს და ეს არის ერთ-ერთი და მოხარული ვარ. ხორცი რო ჩაგედავთ, კაი იქნებოდა. აგზევით ხორცი უსვია, აქ კიდე აი ამდენი ხორცი დევს, აი ხა მე გაჩვენებ ამ ხორცს. აი ამდენი ხორცი დევს, ჩემი აზრით ცოტა. არ ვიცი რა, არ შეიძლება ზედმეტად კრიტიკული ვარ, იმიტომ რომ აჯიკაია არის და მაკბეჩინე არის და მაგარი ტიპები არიან, ნახოთ. გემრიელია. ყოველკვალს რომ მქონდეს, კაი იქნებოდა, მაგრამ გემრიელია. ეხა გეტყვი, მოიცადე. იმას გავაკეთებ, რასაც წერან გესაუბრე. კიდეც ხოლმე ხორცს. ძალიან ბინძურად საჭმელი ბურგერია. მიუხედავად იმისა, რომ ხორცი ვიზუალურად ძალიან ცოტაა, გემოიმდენად ინტენსიური აქვს ამ ხორცს და სოუსს, რომ მაინც იგრძნობა. პურის და ხორცის ბალანსი, რაც აი ძალიან გავრცელებული პრობლემაა და ამაზე სულ ლაპარაკებ ხოლმე. იმდენად დარღვეულია. პური არის ძალიან ბევრი და ხორცი ცოტა. შიგ თავს ზოგადად ცოტა. ეს არის ძალიან ცუდი. აქ როდნამე მეტი ხორცი იდოს, ეს იქნებოდა ბურგერი ძალიან მაგარი. გემრიელია, ძალიან გემრიელია, შეზავებული არის ხორცი აი ძალიან მაგრად. უგემრიელესია, მაგრამ ნახე ხორცი ახალ დამჭა რა. ყოჩახმე ბურგერის. დაძენძილი ღორის ხორცის ბურგერი არის ძალიან გემრიელი, მაგრამ ხორცი არის ძალიან ცოტა. ყველა ინგრედიენტი უხდება, ძალიან გემრიელია. აი ზევით ერთ ფენას რომ მოაცილებ პურს, ძალიან კარგია. საკმაოდ მასიური და დიდი პური აქვს რა, აი შეხედე. და ქვევით კიდე უფრო დიდი, აი შეხედე. და შიქთავსი კიდე იმდენად ცოტა არის რომ ეს პური ბოლომდე ვერ კლავს, მაგრამ ასუსტებს ძალიან იმ გემოებს, რაც ამ ბურგერს უნდა ჰქონდეს იმ შემთხვევაში თუ ყველა ინგრედიენტი კარგად იქნება და დაბალანსებული რაოდენობრივად. ფასი არის 22 და 70, რაც არც ძალიან არ ყვირის ჩემი აზრით ბურგერისთვის. სტანდარტული ბურგერების ფასში ზის. ხო ვიცი თბილისში ხა 20-22 და ახლა ეს უნდა გადაიხადო რომ ნორმალური ბურგერი ჭამა, მაგრამ იმის გათვალისწინებით რომ ამას ნაკლები ხორცი აქვს, ცოტა ხორცი აქვს. ჩემი აზრით ძვირია მაინც ეს ფასი რა. ხორცის ადეკვატური რაოდენობა რო ვადოს და ეს ბურგერი კარგად შეკრული ბურგერი რო იყოს, აი მაგ შემთხვევაში ნამდვილად კარგი ფასი იქნებოდა, მაგრამ ცოტა გააფუჭა აი ამ ხორცის ნაკლებობა. მოდი ამასაც რაღაც 5 ან 6 ქულა მივცეთ, 6 მივცეთ, იმიტომ რომ ძალიან გემრიელია მართლა, მაგრამ ნაკლები აი ეს დისბალანსი პურის და შიგთავსის იმდენად არ მიყვარს, იმდენად მაღიზიანებს ხოლმე ჩემ გამომწერებს მაყურებელს მოგეხსენებათ და თუ გამოწერილი არ გაქვს ჩემი არქი აუცილებლად გამოიწერე. მიჭირდება რომ გამოიწერო. იმედი მაქვს რომ რაღაც სიკეთის გაკეთება ჩემთვის გინდა გამოიწერო. დაიკიდე. მოკლედ 6 ქულას დავუწერ მაგის გამო. რაც შეეხება რეკომენდაციას, ამაზეც ვერ მოგცემ რეკომენდაციას, იმიტომ რომ გამოიძახებ და იგივეს ნახავ რაც მე ვნახე, მე მეტყვი რომ შენო რატომ მომატყუეო და მე არ მოგატყუებ არასოდეს როგორც არაერთხელ მითქვამ შენთვის. ეს არის რაც არის. ძალიან გემრიელი, მაგრამ აი ესეთი როგორიც არის. გადავიდეთ შემდეგ ბურგერზე. უი, სანამ შემდეგ ბურგერზე გადავალ რო გითხარი რაღაცეებს მოგიყვებით. დიდი ხანია ამის თქმა მინდოდა თქვენთვის რა. მაგრამ მე ხო საერთოდ ყველა ვიდეოში მაუწყდება. ისიც მაუწყდება, რომ არქი გამოიწერეთ ხო გითხრა. ისიც მაუწყდება ვიღაც სპონსორი თუ მყავს ხოლმე, მის თქმაც მაუწყდება. ან რაღაც თუ ათმაშე მაგის თქმაც მაუწყდება ბოლოში წერ ხოლმე და ვიღაც საჭმელზე ამდენად ვარ ხოლმე ორიენტირებული ყველა ვიდეოში, რომ ვაფშე ყველაფერი ეხაც დამაუწყდა. სახელოსნობარის თქმა ეხაც დამაუწყდა. სახელოსნობარი შენი უცნობის მიზანი. სახელოსნობარი. სახელოსნობარი არის ჩემი ძმაკაცი ლუდი, არ მაქვს აქ, მაგრამ სხვა ვიდეოებში მექნება. მე იმიტომ რომ დამაუწყდა. Мокрый.
ამის თქმა დიდი ხანი მინდოდა და ეხლა გეუბნები. ჩილეში გავდი ორ საცხოვრებლად 3-4 თვით, იმიტომ რომ ჩემი გოგო არის ორსულად, ბავშვი მეყოლება, შვილი მეყოლება, ბიჭი. და ექნება არ ვიცი. იქნებ მითხრათ რაღაც იდეები ბავშვს რა დავარქო. მართლა. იქნებ დამიწეროთ კომენტარებში, იმიტომ რომ ვერ მოიფიქრეს ახლა. გიორგი არ დამიწეროთ და არც სოსო. რაღაცა. რაღაც ისეთი სახელი მინდა დავარქვა, რომელიც ბეურს არ ქვია. იქნებ დამეხმაროთ. თუ იმეს გეკნებათ სულ. ბიჭია, ხო უკვე გითხარით. ხო და ჩილეში უნდა დაიბადოს ეს ბავშვი მოკლედ. ასე გადავწყვიტეთ. რატო გადავწყვიტეთ, რატო არის კარგი ბავშვი, როცა ჩილეში იბადება? ეს თუ გაინტერესებს, დამიწერე ესეც კომენტარებში და მე შემდეგ ვიდეოში აგიხსნი რა ჯდება, რატომ არის კარგი და საერთოდ რატო მივდივარ ჩილეში და რა ხდება საერთოდ. Ну, შემდეგ ვიდეოები, შემდეგი 4 თვის განმავლობაში, დაახლოებით 4 თვის განმავლობაში, არ დაიდება საქართველოსთან, დაიდება ჩილედან, ანუ მე ჩილეში ვიქნები, მაგრამ ხო, რაღაცა ეგრე. გამომდინარე იქიდან, რომ აქ აღარ ვიქნები, ქართულ კვების ობიექტებს ვეღარ შევაფასებ, მაგრამ იქაურ McDonald's, იქაურ KFC-ს, იქაურ Burger King-ს, იქაურ street foods, იქაურ ტრადიციულ საჭმელებს, იქაურ ლუდს, რაც მთავარია და ვაფშე ყველაფერს მოვედები და საერთოდ ყველაფერზე ჩავწერ ვიდეოს. ასევე გარეთაც წავალ ხოლმე, სადმე food court-ს ნახავ ალბათ, ან რაღაც აუცებს და კაროჩი რაღაცებს ვეცდები რომ გადავიდო საინტერესო რაღაცები ვიდეოების გადაგებას თავს არ დავანებებ, იმიტომ რომ მევასება ამის კეთება. როგორ ჩემ პონჩი მევასება, ეხლა როგორც ვაკეთებ ისე. აი ესე რომ მანათებს რაღაცები და რაღა ეგრე არ მევასება. და მაგედო წამოვიდი იქიდან. შენ კიდე ნუ შეჭ. ხო ის ამას ვერ გაჭმევ კიდე რა. ეს ჩიზბურგერია, ორმაგი ჩიზბურგერი. მაგრამ მოდი აჯიკაიას სენდვიჩი გავსინჯოთ ეხლა და მე ბოლოს ჩიზბურგერი. აჰა, და სულ ბოლოს კიდე უნდა გავსინჯოთ ცეცხლი აინთოს მწვადი. ძალიან საინტერესოა ეგეც, რამდენად კარგია ხალხს ესე ძალიან უყვარს ბიჭო, წინაზე ვიდეოები რომ მქონდა მწვადზე, რომელია ქალაქის საუკეთესო მწვადი, ვეძებთქო. იქ არ მქონდა ცეცხლი აინთო და ხალხმა იმენა რას ქვიაო, ცეცხლი აინთოს მწვადი ისეთი მაგარიაო, უნდა გასინჯოთ და მეთქი არ მინდა ეხლა ქვეყნის დატოვება რაღაც პერიოდით ისე რომ მწვადი არ შევაფასო და ჩავაინტეგრირე რა. ეს აჯიკაიას ბურგერი ქათმით, ბურგერი კი არა, სენდვიჩი ქათმით. ნახე, საკმაოდ აწეული სენდვიჩია. აშკარად ეტყობა, რომ ინგრედიენტების ნაკლებობას არ უჩივის. მოდი მოუკბიჩოთ. ვაი, ბეცხარია. აი ეს არის ძალიან გემრიელი სენდვიჩი რა. არ ველოდი იმების შემდეგ ამას მართლა. ურიც ისეთი გემრიელია. მოიცა კიდე მინდა. ვაუ, ოცხარია, ოღონდ. ოღონდ ძალიან არა. ეხლა აი ამ ნაწილს მოკვეჭ. პირს გამოვიტანე და საფულო გასკუნას გამოვიტან. სენდვიჩი არის საოცარი. შოქში არ ვიყავი თქო რომ გეუბნებოდი, ეხა ვარ შოქში. თითქოს განსაკუთრებული არაფერია რა. ქათამი, დიპ ფრაიდ ქათამი, ხრაშუნა, რაღაც სოუსი, კეტრი სადაც ფურცელი, პომიდორიც კი არა აქვს. მე მგონი ეს სოუსია ის საიდუმლო. და პურიც ძალიან გემრიელი პურია. პური საკმაოდ ბევრია, დისბალანსია აშკარად, მაგრამ პური არის გემრიელი. ამას ხვია აჯიკაიას სენდვიჩი. შეიძლება ის ყველაფერი არის აჯიკაიას რაც ახამდე გავსინჯი და მაკბეჩინეში მხოლოდ ეს არის აჯიკაიასი. არ ვიცი, მაგრამ ეს არის ტოპ. ამის ჭამისთვის ესეთ სასიამოვნო შეგრძნება გეუფლება. აი ამეებში რო რაღაც ბედნიერებას განიცდი, იცი ეს გრძნობა რა არის? აი აქ ქვევით 17.70 ლირს. რასაც ეს სენდვიჩი მოგცემს 17.70 ეგ ვეჭვალე ლირს, მაგაზე მეტიც ლირს. ძალიან გემრიელია. აი ამაზე გემრიელი სენდვიჩი ცოტაა. არ ვიტყვი ამაზე გემრიელი სენდვიჩი რასოდეს არ მეჭამია მეთქი, მაგრამ ალბათ ეს ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი სენდვიჩია. საოცარია რა. ეს სოუსი არის ალბათ ის ყველაფერი, რასაც ეს სენდვიჩი წარმოადგენს. აუცილებლად 10-ანაც მიცემ, იმიტომ რომ ფასიც იდეალურია. იაფია. ფასი არის იაფი. კარგი ფასი კი არ არის, ან ძვირი. იაფია. ანუ რაც უნდა იყოს იმაზე ცოტაა ჩემი აზრით. აუცილებლად მივცემდი ამას 10 ქულას და 100%-იან რეკომენდაციას. აი ამას რო გამოიძახებ და შეჭამ, რავი, რაღაცა თუ არ გააფუჭეს, ჩემი აზრით ძალიან მოგეწონება რა. აი მაგრესია. გადავედით ახლა შემდეგზე, ორ მაგ ჩიზბურგერზე, რომლის იმედიც მაქვს, იმიტომ რომ ჩიზბურგერი რო გააფუჭო, ძალიან უნდა მოინდომა. ჩიზბურგერი არის ძალიან მარტივად გემრიელი რაღაცა რა. ანუ ჩიზბურგერი რო გააკეთო, არ გჭირდება ოსტატობა. უბრალოდ კარგი ხორცი უნდა შეწვა, კარგი ყურში უნდა ჩადო და კარგი ყველი უნდა მიუდო და სოუსი და ვсё, სადაც პროცესს უნდა მოგაუკეთებს საერთოდ. ორმაგი ჩიზბურგერია, რომელიც ასე გამოიყურება, ზევიდან ლორიც აქვს. აი ამ რა ვიცი ეს მე მგონი არც ეს ხარისხიანი ლორის თაბეჭდილას მიტოვებს მე და მე მგონი არც ეს ხარისხიანი ლორია. ჩემი აზრით ჯობდა აქ ბეკონი გამოგეყენებინათ, მაგრამ მე ვინ მეკითხება თქვენს გინდათ ის გამოიყენოთ. მე გიტყვით ახლა როგორია ეს ბურგერი. ვიზუალურად არ არის ცუდი, ხო? არა ცუდი. საკმაოდ ბევრი ხორცი აქვს, აი კბეჩში ნახე.
პურთან შედარებით ის ბალანსი ვაფშე არ არის, მაგრამ ცხარია. მე მგონი ამას და აჯიკაიას სენდვიჩს ერთ ეგვე соуსი აქვს. ამ მსგავსი. ძალიან კარგია რა. მოდი ერთიც და გეტყვი საბოლოოდ რა ვფიქრო. ხორცი არის ცალსახად ხარისხიანი. ვერაფერს თუ ვერ ვარჩევ ცხოვრებაში, თუ უვარგისი საჭმლის კრიტიკოსი ვარ, იმასე მაინც შემიძლია დავდო თავი, რომ ხორცი ხარისხიანია თუ ხარისხო, ბევრი ხომ დაამატეს თუ ცუდი ნაჭრები გაატარეს, ტყავები გაატარეს ამ ფარში თუ რაღაცა, მაგის გამოცნობა მაინც შემიძლია და ეს ნამდვილად კარგი ხარისხიანი ხორცია რა. კარგია, კარგია. ოდნა-ოდნა უმლაშია, მაგრამ ეს სიმლაშე მე მომწონს. ორმაგი სმეშჩიზბურგერი ქვია ამ ბურგერს და 29 და რაღაცებს, 30 ლარამდელებს. მოთქვა 30. კი გემრიელია, კი ძალიან კარგია, მაგრამ ამ ზომისთვის და ამისთვის რაც არის ხა 30 ლარი სწორად ზვირი არ არის. ჰა. მე მგონი არის, რა ვიცი. 30 ლარი ხა ბურგერისთვის ეძულ განაცხადია. აი ბურგერ ლომებში მაგალითად 30 ლარად, რავი, ამაზე გაცილებით ბურგერს იყიდი რა. მაგრამ არის რაღაც ბურგერები, სადაც 30 ლარად ამაზე პატარა ბურგერს იყიდი. საშუალო ფასის კატეგორიაში ამას ვერ გავიყვანდით, იმიტომ რომ ამ ზომის ბურგერის ჭამა გაცილებით უფრო ეფექტად შეიძლება ზვირია. ცოტა კი არა, საკმაოდ ზვირია. ეს 25 ლარი ღირდა, ალბათ ეგ იქნება ნორმალური ფასი ამისთვის. გემო სადაც შეეხება გემრიელია, ძალიან გემრიელია, ჩიზბურგერი, ჩიზბურგერი რაც უნდა იყოს, კარგი ჩიზბურგერი ეგ არის რა. დაჟე აი ამ ბეკონებს თუ რაღაცას მოვაშორებდი თავიდან. ნამდვილ ბეკონს დავადებდი, ეს ფოლორია ბეკონი არის. ზუსტად ეს მეტია. ფასის გათვალისწინებით, აი ეს ნორმალური ფასი ღირდეს ამ ბურგერს თავისუფლად მივცემდი 8-9 ფულას, იმიტომ რომ ძალიან კარგია. 8-ს არა, 9 ფულას. იმიტომ რომ ძალიან კარგია, მაგრამ ფასის გათვალისწინებით მან დავაკლო რა. და დავაკლო და 7 ფულაზე უნდა ჩამოწიო, იმიტომ რომ ცოტა ძვირია რა. აი კარგი გამართული 7 ფულა და მოკლედ ეს ფულაც ფასმა გააფუჭა, თორე ძალიან კარგი იქნებოდა. რეკომენდაცია სად შეეხება? გემონური თვალსაზრისით თუ ფული არ გაინტერესებს, მოგცემდი რეკომენდაციას, ჭამე. შვენიერია, მოგეწონება, არ დარჩები უკმოყოფილო. თუ იგივეს მოგცემენ ხარაც მე მომცეს, მაგრამ ცოტა ობიექტური თვალსაზრისით, რავი, ამ ფასად ჩემი აზრით უფრო დიდ ბურგერს შეჭამ. უფრო რამდენად გემრიელ ბურგერს შეჭამ ამაზე ამ ფასად არ ვიცი, იმიტომ რომ საკმაოდ გემრიელია, მაგრამ ამაზე დიდ შეჭამ. საბოლოო ჯამში რეკომენდაცია აი არც იქით არც აქეთ, ინდიფერენტ რა. ფასი მიშლის ხოლმე რეკომენდაციაში მოკლედ. ეხლა რაც შეეხება ცეცხლი აინთოს. ცეცხლი აინთო კაიდეში არ არის, ძალიან დიდი კონკურენტი ხავს დიდი ტახის სახით. აქ არის ორი ცალი მწვადი რა. კახური მწვადი და კლასიკური მწვადი. კლასიკური მწვადი ღირდა 20 ლარი, კახური მწვადი ღირდა 21 ლარი. რა განსხვავებაა კახურს და კლასიკურ შორის? ნახოთ. თითნაჭერი პურიც მოყვება ორივეს და მწვადიც არის. ალბათ კლასიკური მწვადი არის ჩვეულებრივი ნაჭრები, რავი, რაც ხელში მოხდებათ ეგენი და კახური მწვადი იქნება ეს ნაჭრები, რომელსგანაც კახეთში აკეთებენ მწვადს, ალბათ. ნახოთ. ნუ ხო, ეხა ეს არის ჭლე, ეს არის ალბათ კლასიკური მწვადი. და არის აბსოლუტურად მჭლე, ყველა ნაჭერი ჭლე არის აი. აქ ქონი არა აქ არც ის. ნუ ვიღაცას ეს ხა ესეთი მწვადიც გიყვართ, დარწმუნებული ვარ, მაგრამ საერთოდ ცნება მწვადი ეს არ არის. მწვად ცხიმები უნდა კონდეს, რომ დაარქვა მწვადი. ეს არის უბრალოდ ჩემწვარი ხორცი ჩაფურზე. ყველა ნაჭერი არის, ყველა ნაჭერი არის, აი აბსოლუტურად მჭლე. ეხა ამას კახეთში არავინ არ შეჭამს რა. აი ეს არომატი რომელიც კახო მწვადს აქვს, ნაკვერჩხლის და წალმის, ამას არ აქვს. ხახო, ვინც თქვენ მიკომენტარებით, რომ ცეცხლი აინთოს მწვადი არის ყველაზე მაგარიო, ეგრე არ არის. შეიძლება კარგი საჭმელი არის და მოგწონს, თორე ამას ჭამ, მაგრამ წვადი, წვადი, ცნება მწვადი, ეს არ არის. მწვადი არის სხვა რაღაცა რა, საერთოდ სხვა მოვლენაა საერთოდ რა. დაწყებული ვარ ხალხს ბევრს მოგეწონებათ და ვიტყოდ, რომ ძალიან გემრიელი მწვადია, მაგრამ არა. ფარაზა არის არასწორი. ეს არის ძალიან გემრიელი შემწვარი ხორცი. კარგად არის შემწვარი მართლა, რბილია, მჭლე არის და ბევრს უყვარს ჭლე და რავი, მოეწონება ხა ეს ვისაც შეჭამს, მეც მომწონს რა. კახური, კახურ მწვადს ცოტა ცხიმები გასდევს. აი აქ პატარა ნეკნის ნაჭერიც ვიპოვე. ოი-ოი-ოი. აი ხო, ცოტა ცხიმიანია კახური. აი რა განსხვავებაა, ხედავ? ვა, ჭკვიანი ხალხი მუშაობს თქვენ მანდ. ნეკნის და შეიკას ნაჭრები თუ არ ვწდები რა. ნეკნი ვაჭველი არის და აი ეს ნაჭრები მგონია შეიკაი. მარმარილოსავით არის, აი შიგნით, შიგნით ხორჩი რო არის, ცხიმები. არა მამი, მამი, ხო გავს ეს შეიკას. კაია. ნუ საკმაოდ ნორმალურია რა.
ну амазе ეხა აიას თქმაც არ არის სწორი რა ამ მწვადზე. ცუდია თქმაც არ არის სწორი. ეს არის ნორმალური მწვადი, ნაჭრები კარგია, ცალცახად, მაგრამ ჩემი აზრით აი არასწორი ტექნოლოგიით არის შემწვარი. მე მგონი ნაკვერჩხალზე არ წვავენ რა. კახური მწვადის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა არის რომ შეიწვას ნაკვერჩხალზე. თუ იქნება რკაწითელის ან საფერავის ნაკვერჩხალი უკეთესია და ამას მნიშვნელობა აქვს ის ნაკვერჩხალზე ეწובה. ნაჭრები ნორმალურია კახურ მწვადში. ამაზე არ ვლაპარაკობ რა, ეს ეგრევე დავაქენსელოთ, ეს მწვადი არ არის რა. გემრიელი შემწვარი ხო მაგრამ წვადი არა. კახურ წვადამდე ახლა ამას აკლია რაღაცა რაღაცეები, მაგრამ კარგია, ცული არ არის. მაგრამ დიდი ტახის წვადი ამას ჯობია. იმიტომ რომ იქ აი ის გემო არის, რომელიც კახურ წვადს გასდევს ხოლმე რა. ნაკვერჩხლის ცეცხლის გემო რა და აქ ეს გემო სამწუხაროდ არ არის. იქ ადგილზე რაშვებია და არ ვიცი. ასე თუ ისე კარგ წვადებს შორის ამას დავაყენებდი რა. ნუ რეკომენდაციას რა ვიცი, დიდად არ მოგცემ. კლასიკურ მწვადს მივცემდი სამკულას, მწვადის სახელით სამკულოთა შემწვარი ხორცის სახელით მივცემდი. რვაკულას, კახურ მწვადს მწვადის სტანდარტებით მივცემდი რაღაც 5 კულას, ცუდი მწვადია კახურის სტანდარტებით. თბილისურის სტანდარტებით მივცემდი რაღაც 7 კულას. ნორმ რეკომენდაციას არ მოგცემდი შენ თუ მწვადის კახურ მწვადის ჭამა გინდა, არ ვიცი რაღაც სხვა ადგილი უნდა იყოს, ან დიდი ტახიდან უნდა გამოიძახო, ან რაღაც სხვა ადგილი იყოს, იმიტომ რომ კახური მწვადი ეს ნაკლებად არის. მოკლედ მე მგონი ძალიან ბევრი ვიბოდიავე, ეს იყო შენი მაქს კლასიკო, არხი გამოიწერე, ვიდეო და ლაიქე, კომენტარი დამიტოვე, რავი რაღაც აქტივობა ქენი, შეგხვდები უკვე სხვა ქვეყნიდან, კარგად იყავი.